ეხლა ბატონი ნუგზარ ბაღათურია კონსტიტუციურად დიდი მადლობა ნუგზარ ეს გახლავთ არაჩვეულებრივი სპეციალისტი თავის დარგის ექსპერტი კვების მეცნიერების სამეცნიერო კვლევითის ინსტიტუტის დირექტორი სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა აკადემიკოსი და როგორც თქვენ თავის საქმის გენერალი ბატონო მოდი ცოტა შორიდან დავიწყოთ ერთხელ იაპონელმა მითხრა კარგი ფრაზა რომელიც ლახვარი მეცაგულში თქვენ ბუნება გაგაზარდათ თორე არაჩვეულებრივი ჩიჩიერი ხალხიათ მაგრამ იმდენი რამე მოგართვათ ბუნება მზამზარებლად რომ აი თვითონ სურვილი და ასე ვთქვათ ნოვაცია და ინტერესი რაიმე ახლისადმი ნაკლებად გაქვთ ხო რა და მახსენდება ერთი თბილისელი სომეხი კაცი რომელმაც ქართველებზე მეტი ჭკუა საზრიანობა გონიერება გამოიჩინა დაამზადა თუ არ ვთქვი ვანის რაიონში დიდი რაოდენობით წყემალი წაიღო ბულგარეთში ჩამოასხა წაიტანა ამერიკაში და მილიონები იშოვა ეს თქვენ განვიცის სწორედ და ჩვენ ხახამშრალი დავჭით ანუ სხვა მისარგებლად ჩვენ ასეთი სიმდიდრის პატრონები მუდმივ გაჭირებაში ვართ აი ამ კვების მეცნიერების საკითხებზე პრობლემებზე თქვენ ხართ არაჩვეულებრივი ციკლის ავტორი მონოგრაფია გაქვს მეღვინეობის დაწერილი საერთოდ მინდა იცოდეთ რომ ორივე დისერტაცია როგორც საკანდიდატო ისე სადოქტორო ბატონო გზარს დაცული აქვს ეთერზეთებში და ძალიან კარგი სპეციალისტია ამჟამად დიდი გულისწყმით პირად საუბრებში უთქვავს რომ ფანტასტიკური საშუალებები გვაქვს არაჩვეულებრივი რესურსები ამ მხრივ საქართველოში რომ ვაწარმოოთ ზეთები არაჩვეულებრივი არომატული რომელიც ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობდა თავის დროზე ეხლა შეიძლება გზის გაკვირვა მაგრამ უნდა თავის მომბო ამას ხარფს აი ამის შესახებ ბატონო კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოგზაურებისთვის და გთხოვთ ბატონო მე გითხარით რომ ეხლა ხან ასეთი ინფორმაცია მივიღე რომ საქართველოს აღმოჩნდა 5 უღატაკესი ქვეყნების სიაში ეს მაშინ რომ ჩვენთან არსებული ბუნებრივი პირობები იძლევა იმის შესაძლებლობას რომ ჩვენ არ ვიყოთ ამ მდგომარეობაში ვართ ყოფილი ანუ წინა ხუთეულში ვიყოთ და არა ბოლო ხუთეულში რა თქმა როგორც ეს იყო ყოფილ სსრ კავშირში ზუსტად პირველ სამეულში თუ არა ექვსეულში ყოველთვის ჩდებოდა საქართველო ეხლა მოდით მე ჯერ ძალიან მოკლედ მოგახსენეთ საქართველოს კვების მრეწველობის შესახებ კვების მრეწველობა ეს არის მრავალ პროფილიანი ეფექტური და საქართველოსათვის უმნიშვნელოვანესი სამრეწველო პოტენციალი ამ დარგის განვითარებაზეა სწორედ დამოკიდებული დღეს არსებული სოციალური პრობლემების დაძლევა საქართველოში დასაქმებაც და თქვენ გასაჯეთ რომ ეროვნულ ეთნიკურ ურთიერთობათა მოგვარების საკითხით საქართველოში დარგი წარმოდგენილი იყო მრავალი ქვედარგით ეს არის ღვინის მრეწველობა საკონსერვო მრეწველობა პური და საკონდიტრო და ასე შემდეგ ყველა ამ დარგს იმსახურებოდა კვების მრეწველობის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი რომელსაც საფუძველი ჩაეყარა 1961 წელს ეს ინსტიტუტი იმთავითვე პროფესორი ანდრო ნიჟარაძის ხელმძღვანელობით ფუნქციონირებდა. მუშაობდი ამ ინსტიტუტში ვიცი ბატონი ანდროს 8 წლით მისი არაჩვეულებრივი ორგანიზატორული ნიჭი და კარგი უნარი ჰქონდა შერჩენ საბჭოთა მე ვერ გამოვადექი როგორც მეცნიერ მუშაკი მაგრამ თქვენი სახით შესანიშნავი თაობა დაგვიტოვა. ეხლა ჩვენი ინსტიტუტი ეს სსრ კავშირში ყოფნის დროს ვიყავით სათავო სამეცნიერო კვლევითი ორგანიზაცია მთელ რიგ დარგებში და განსაკუთრებით ისეთ საინტერესო დარგში რომელიც დღეს არის მოთხოვნადი როგორც არის ნატურალური საკვები დანამატების წარმოება ჩვენ ვაწარმოებდით ნატურალურ საღებავებს არომატიზატორებს რომელიც უშეც გახონდა საზღვარგარეთ თვითონაც მოეხმარდა ქვემოთ მე მოგახსენებთ თუ რამდენ აქტუალურია დღეს ამ პროდუქტების წარმოება თუმცა ქიმიამ შეჭამა ყველაფერი და დღეს ევროპარლამენტმა მაგალითად აკრძალა ხელოვნური საღებავების წარმოება ეს ის საღებავებია რომელსაც ჩვენ ვაწარმოებდით სადღაც 4000 ტონას დღეს 1 კილოგრამი ასეთი საღებავი ღირს 25 ევრო სადაც 100 მილიონი ევროს რეზერვის მხოლოდ საღებავების წარმოებით აქვს საქართველოს და ვღებულობდით ანუ ბაზარული ევროკავშირის აკრძალვა გამოიწვია რომ ის შეიძლება ბაზარი გაიხსნას არა ნატურალური საღებავები გაიზარდა რა ხან აკრძალა ხელოვნური საღებავების მოხმარება გაიზარდა მოთხოვნილება ბუნებრივია ნატურალურ საღებავებზე დიახ კვების მრეწველობის ინსტიტუტის შესანარჩუნებლად ჩვენ ეს ბოლო 20 წელია სხვა არაფრით არ ვართ დაკავებული გარდა იმისა რომ შევინარჩუნოთ ეს ინსტიტუტი დღემდე მოვიტანეთ ინსტიტუტი საკუთრივ ადამიანური რესურსებით შევინარჩუნეთ და ექსპერიმენტული ერთი ქარხანაც შევინარჩუნეთ
ჩვენ სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ მაშინ 2010 წელს, როდესაც არჩევანი გავაკეთეთ ტექნიკურ უნივერსიტეტზე. ყველა აკადემიის სისტემაში შემავალი ინსტიტუტები გადავიდნენ აგრარულ უნივერსიტეტში 14 ორგანიზაციიდან ჩვენ ერთი შევედით ტექნიკურში და გადავრჩით. რექტორმა ბატონმა ფრანგიშვილმა ყველა პირობა შეუქმნა ინსტიტუტს, რომ ის ისევ ჩამდგარიყო ქვეყნის სამსახურში, უფრო მეტიც კეთდება. წელს გამოიყო 8 მილიონი ლარი, საიმისოდ რომ მოხდეს რეკონსტრუქცია ინსტიტუტის და აქ ჩამოყალიბდება ტექნიკური უნივერსიტეტის აგრარული ფაკულტეტი. გარდა ამისა, აქ რეკების მრეწველობის ინსტიტუტის ბაზაზე ვაპირებთ შექმნათ ტექნოპარკი. ახლა რა არის ტექნოპარკი? მინდა 2-3 სიტყვით მოგახსენოთ, იმიტომ რომ ამას თავისი მოწინააღმდეგეები ყავს, მომხრეები ყავს. ტექნოპარკი ეს არის მეცნიერების, განათლებისა და წარმოების ინტეგრაციის ყველაზე პროგრესული პროექტი. მქონდა მის საუბარი ბატონ თამაზ ბაციკაძესთან საქმის კურსში ვარ და დაგარგერულ პარტიოსვენოს კა. ეხლა რა მოდით მოკლედ ვთქვათ, რა მდგომარეობაშია თითოეული შემადგენელი. რას წარმოადგენს დღეს ქართული მეცნიერება? როგორც გითხარით, აკადემიის სისტემაში შემოვალი 14 ინსტიტუტიდან დარჩა ერთი, კვების მრეწველობის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი დარჩა, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ჩვენ არ შევედით აგრარულ უნივერსიტეტში. რას წარმოადგენს დღეს განათლება? განათლება კვების მრეწველობის დარგში სასურსათო ტექნოლოგიები იკითხება მრავალ კერძო თუ სახელმწიფო უნივერსიტეტში, მაგრამ გამოდის სტუდენტი ისე, რომ მას არანაირი ცოდნა არ აქვს იმ სპეციალობაში, რომელიც მან აირჩია. რატო? იმიტომ რომ ექსპერიმენტული ქარხნები არ არსებობს. არ არსებობს ექსპერიმენტული ბაზა, თეორია ძალია, პრაქტიკა ძალია. ეხლა მესამე შემადგენელი, კვების მრეწველობა რას წარმოადგენს? ბავშვი რომ ამთავრებს უნივერსიტეტს, მას არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ დასაქმდეს, იმიტომ რომ დარგი არ არსებობს. 200 ჩაის ფაბრიკიდან დღეს არ არსებობს არც ერთი საქართველოში. არადა თქვენ იცით, მთელი დასავლეთ საქართველო დაკავებული იყო სწორედ ჩაის წარმოებაში. ყველაზე შემოსავლიანი დარგი იყო. საკონსერვო დარგში იყო 87 ქარხანა. დღეს დარჩა სადღაც 3-4. 220 ღვინის ქარხნიდან 30-მდე მოქმედი ქარხანა არის. აი ეს ყველაფერი უნდა აღვადგინოთ, რა ფორმით უნდა აღვადგინოთ. და ამის შესაძლებლობას იძლევა. რეზულტატი სახეზეა, ხო? ბოლო ადგილზე ვარ, ბოლო ხუთეულში ვარ და ეს არის საერთოდ ტრაგედია, რა მდგომარეობაშიც აღმოჩნდა ქვეყანა, იმიტომ რომ მისი წამყვანი დარგი კვების მრეწველობა არ არსებობს. უფრო მეცაც გეტყვით. ანუ ნიზარ მაბატეს, ხوار გესიცვლება, ჩვენ რო აგრარული მიმართულების ქვეყანა. ეხლა მე მახსოვს, ჩვენ ისწავლება ვარ, თუმცა შესანიშნავად უნდა ახსოვდეს, ბულგარეთიდან და თვალსწრაფი რუმინეთიდან შემოდიოდა ლობიოს გამზადებული ქილები, გახსოვთ ხო? და არა ჩვენ იყო უცებ დიასახლისთვის მოხერხებული ჩატა ყველგან დიდებული სადილი გამოვიდა. ამის წარმოება არ შეგვიძლია რა გვაქვს ამის ან დაგვაუჩვენა ამის წარმოების ტრადიციებიც გვაქვს. ვაწარმოებდით შესანიშნავ პროდუქციას და როგორც გითხარით, საქართველოს ეროვნული შემოსავლის 50%-ზე მეტი ზუსტად კვების მრეწველობაზე მოდიოდა. რატომაც კვების მრეწველობა როგორც ასეთი დაივიწყეს, შექმნა სოფლის მეურნეობის სამინისტრო, სადაც სერიოზულად კვების მრეწველობა სტრუქტურული ერთეულითაც კი არ არის წარმოდგენილი. ეხლა საინტერესო რა არის? ძალიან კარგია, რომ ძალისხმევა მიდის იქეთკენ, რომ სოფელი ავადგინოთ. სოფელი ეს არის ბურჯი, ხო? მაგრამ სოფელში დღეს აწარმოებს გლეხი ყოველგვარი დახმარების გარეშე, მაგალითად ატამს. ატმის მოსავალმა შეადგინა გასულ წლებში აი შაშანწი 50,000 ტონა. და ვერ არ დაკრიფა გლეხმა კახეთში. კახელების ტირილი გოდება იყო ხალხო გვიშვენეთ, გვიმპება ეს არაჩვეულებრივი პროდუქტი. მოთხოვნარი საოცარი. ყოველგვარი დახმარების გარეშე. დღეს აჭარაში ამზადებენ ციტრუსოვანთა ნაყოფებს და მთელი აქცენტი იქეთკენ არის მიმართული, რომ ეს ციტრუსოვანთა ნედლეული, როგორც ნედლეული გავიტანოთ და არა ის, რომ ის პროდუქტად ვაქციოთ, პროდუქტად. და ხალხში არის კატასტროფა. ჩვენ იმის ფუფუნება არ აქვს, რომ საქართველოში ნედლეულით ვივაჭროთ. ჩვენ უნდა ვაწარმოოთ აქედან გარკვეული პროდუქცია. ეხლა ეს ტექნოპარკი, როგორც გითხარით, ისე უბრუნდები ამ ჩემთვის ძალიან საინტერესო საკითხს, უნდა დაფუძნდეს კვების მრეწველობის ინსტიტუტის ბაზაზე და ეს ჩვენ რას გვაძლევს? ტექნოპარკი იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ მეცნიერს მიეცემა იმის შანსი და უფლება, რომ აწარმოოს ინოვაციური ტექნოლოგიები,
მოახდინოს რეალიზაცია და მიიღოს შემოსავალი. დღეს ჩვენთან ინსტიტუტში საშუალო ხელფასი არის 100 ლარი. ეხლა ასეთი ხელფასით, რა თქმა უნდა, რაღაც ნოვაციებზე საუბარი ზედმეტია, მაგრამ ტექნოპარკში თავის მოტყუებაა ბაზარული. ტექნოპარკში მას ეძლევა იმის შესაძლებლობა, რომ შექმნას თუ კი ამის ნიჭი აქვს ტექნოლოგია, გამიდოს და უზარმაზარი მოგება მიიღოს აქედან. ბატონმა არჩილმა ფრანგიშვილმა თურქეთში გააგზავნა წარმომადგენლები გაეგო და რა შემოსავლები აქვს იქ მეცნიერებს 14-15,000 евро თვეში. ვინც მუშაობს აი ამ ტექნოპარკებში. ეხლა რას აძლევს ტექნოპარკი? ორი დავაზუსტოთ რამდენი ბრძანით ახლა 14-15,000 евро თვეში. ეხლა რას აძლევს ტექნოპარკი? ორი გადასკდება დაცხრა. და 100 ლარი და 14,000. რას ნიჭი გამოტკილები. თურქეთის ეკონომიკა ასე რომ ვითარდება. მაგრად. აი ბაზარი ოთარგოსიტაძე გახსნათ ამასიათ მე მქონდა საუბარი მასთან და მითხრა რომ ფანტასტიკურად მშრომელი ხალხიაო თურქები. აი გასაოცრად. ისეთი გულისყურით მშრომელი, ისეთი დიდი მონდომებით, ისე უყვართო ქვეყანა, ყველაფერს აკეთებენ რომ აყვავდნენ და კიდევ უფრო გაიდგან ფესვები. ეხლა რას აძლევს ეს ტექნოპარკი სტუდენტს? სტუდენტი, რომელიც აი ამ ტექნოპარკში ისწავლის ჩვენთან ინსტიტუტში, ის სწავლის პერიოდში ჩაერთვება სამეცნიერო კვლევით საქმიანობაში. ის გაეცნობა თანამედროვე ტექნოლოგიებს და რომ დაამთავრებს ინსტიტუტს, მას უკვე აქვს იმის შესაძლებლობა, რომ წამოიწყოს საკუთარი ბიზნესი. იმიტომ რომ ახალი ტექნოლოგია აქვს, ცოდნა აქვს, ბანკში აიღებს კრედიტს და იწყებს წარმოებას. არჩევანიანი უზარმაზარი. ხოლო ამ გზით შეიძლება აღდგეს კვების მრეწველობა. და არა ის, რომ ჩვენ დავუშვათ შევქმნათ 100 თუ 200 ქარხანა და იქ თუ სპეციალისტი არ აკავს. იმ ქარხანას თუ არა აქვს ინოვაციური ტექნოლოგია, რომლითაც ის გავა ევროპის ბაზარზე, იმიტომ რომ არასაიმედოა, ძალიან მომხიბვლელია რუსეთის ბაზარი, მაგრამ არასაიმედოა. ამიტომ სოფლიო ბაზარზე არაპროგნოზირებადი დიახ. მხოლოდ ინოვაციური ტექნოლოგიები. ეს ცოდნა უნდა მივცეთ სტუდენტს. ეხლა რას აძლევს ეს ტექნოპარკი წარმოებას, მრეწველობას? ტექნოპარკში ჩვენ ჩავთავთ დღეს საქართველოში არსებულ ყველა საწარმოს. როგორი ფორმით? ჩვენ ვეუბნებით, შენ თუ გაქვს ინოვაციური ახალი ტექნოლოგია, რომელიც საშუალებას იძლევა საექსპორტო პროდუქცია შექმნა, შენ ჩაგაყენებთ შეღავათიან რეჟიმში. შენ არ გადაიხდი 5 წლის მანძილზე გადასახადებს. სხვა შეღავათები და დახმარებებიც აქვს აი ამ ტექნოლოგიის დანერგოს და 5 წელი მუშაობს აი ამ მოხმარების ბაზრის მოძიებაში არა? აგერ მეცნიერება შენს გვერდით არის და სიახლეებს გასწავლის რა აკეთო და ეს ინოვაციური ტექნოლოგია როდესაც შედგება სამრეწველო რელსებზე, მერე შენ ჩვეულებრივ რეჟიმში დგები. აი ამ გზით წავიდა თავის დროზე ამერიკის შეერთებული შტატები, ჯერ ეს იყო სამხედრო მრეწველობაში და აი ამ ტექნოპარკების შედეგი იყო ის, რომ თვარეზე გამოსცემდა და შემდეგ რომ გადაიღეს ეს სოფლის მეურნეობაში, იგივე სქემა ტექნოპარკების ნახტომისებური განვითარება გამოიწვია. თუმცა ამერიკის შეერთებული შტატები ისევე როგორც ბევრ ქვეყანაში მაინც დოტაციაზეა სოფლის მეურნეობა. სოფლის მეურნეობა არა მარტო შეერთებულ შტატებში, ყველა მოწინავე ქვეყანაში, ევროპის მოწინავე ქვეყანაში არის დოტაციაზე. იმიტომ რომ კვების პროდუქტი ეს არის უწინარესი და შემდეგ არის ზედნაშენი სხვა დანარჩენი. ამიტომ საზოგადოებაც ცდილობს რომ დაიცვას ქვეყანა სასურსათო უსაფრთხოებისაგან. აი ეს არის ტექნოპარკის არსი. ეხლა ჩვენ ამ ტექნოპარკში დასანერგად დამუშავებული გვაქვს ყველა დარგისათვის სახელმწიფო მიზნობრივი პროგრამები. მაგალითად ღვინის მრეწველობისათვის. მე ხშირად მეკითხებიან, რა პერსპექტივა აქვს ქართულ ღვინოს ევროპის თუ რუსეთის ბაზარი ავირჩიო და სხვადასხვა მახსენდება ერთი ცნობილი პოლიტიკოსის განოსვლა პუტინის წინაშე რუსეთში გამოვიდა და ბრძანა, რომ ჩვენ მადლობა უნდა გითხრათო, რომ ჩაგვეკეთეთ რუსეთის ბაზარიო, ჩვენ მოვიძიეთ ბაზრები ევროპასა და ამერიკაში. ეს რა თქმა უნდა ჭეშმარიტება გავიდა მაშინ 15 წელი და აგერ შარშან და წელს ვიგრძენი ჩვენ რომ რუსეთის ბაზარი არის პირველადი ჩვენთვის და ქართული ღვინო ყველაზე მოთხოვნადი ჩვენი ტიპის ღვინო რაც ჩვენ გვაქვს არის რუსეთის ბაზარი. ძველი მაინც მუშაობს რა? ძველი არა მარტო ძველი მუშაობს. ეხლა ჩამოვიდა სხვათა შორის ერთი ევროპის რუსი ბიზნესმენი, რომელსაც ძალიან დიდი ბიზნესი ჰქონდა საკონდიტრო მრეწველობაში რუსეთში, ჩინეთსა და ამერიკაში. საკონდიტრო? საკონდიტრო შოკოლადებს აწარმოებდა რა. პოროშენკო ყურა? არა, სხვაგვარის არის.
პოროშენკოს არ ჩამორჩებოდა ეს. და მითხრა რომ მე ვიწყებო ახალ бизნესო, ასეთი ლოგოთი. Великие грузинские вина. Я говорю, почему великие грузинские вина? У вас же и французские вина сейчас в России, итальянские вина. Хо. Ჩვენ დავწუნდით იმაში, რომ все они на одно лицо. ყველა царიელი ღვინოები არისო რა. აი, ისეთი მსუყე ღვინო, როგორიც არის ქართული და ჩვენთვის მისაღები ღვინო, სხვადასხვა არ არსებობს ეს არის ქართული. როგორი გასახარებია მოვიდა როგორი სამწუხაროა რა. კიდევ ერთი მომენტი მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენთან კი არა რუსეთში ყველაზე დიდი მოთხოვნილებით სარგებლობს ნახევრად კბილი ღვინოები. ეს არის ხვანჭკარა, ეს არის ქინძმარაული. ევროპაში ნახევრად კბილი ღვინო. მაგრამ აი ღვინის კანონი რომელიც არის მიღებული 22 შეცდომა აღმოაჩინეთ თქვენთან მამაზე ქონდა შესაძლებელი. აი ხო მოდი მაშინ გადავიდეთ აი ამ საკითხზე. სამწუხაროდ აი როგორც კი მოიპოვეთ დამოუკიდებლობა ჩვენ ქართველები ხო იცით თუ დაგჭირდა რომის პაპზე უფრო დიდი კათოლიკოსები ხვდებით ხოლმე უცებ მივიღეთ კანონი ვაზისა და ღვინის შესახებ რომელიც ბორკილად დაედო მეღვინეობის განვითარებას გადაგედა პრაქტიკულად რა ესე იგი ისეთი მუხლები არის შიგ შეტანილი აი თქვენ მაშინ ყურადღება გაამახვილეთ რომ კონიაკის წარმოებაზე და ბრენდი და კონიაკი არა მოდი ესაა მოდი ამაზე ვისაუბროთ ესე იგი თქვენ იცით რომ კონიაკი რუსეთის იმპერიაში შემოიტანეს ქართველებმა ეს იყო პროფესორი ბოლქვაძე და ეს იყო სომნათი სარაჯიშვილი დაავრცელეს თელ სამ იმპერიაში 1870 წელს კონიაკი ფრანგული იყო მაინც ხო არა ის ფრანგული არ იყო ის იყო ფრანგული ტექნოლოგიით საქართველოს ნედლეულიდან მიღებული დაარქვეს მას ქართული კონიაკი რატო დაარქვეს ახლა ქართული კონიაკი იმიტომ რომ მივიღეთ ადგილობრივი ნედლეულის გამოყენებით აი ამ პირობებში შოთაშორის ბოლქვაძემ 1978 წელს პარიზში წარადგინა კავკასკი ნატურალნი კონიაკ აი ასეთი დასახელებით მიიღო დიდი ოქროს медали არავის არ აუბრძანავს კავკასიური კონიაკი არ დაარქვო ამის შემდეგ მან გააკეთა სადავო იყო მაშინ მე იმ პერიოდში კონიაკს რატო დაარქვო არავინ არ ედავებოდა მაშინ თორე სიტყვა კონიაკს ოქროს медаლს არ მისცემდა სხვაგან დამზადებულს ხო შემდეგ დაამზადა ამ კაცმა искусственный коньяк номер 7 აი ასეთი აირჩიეს საფრანგეთის სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილ წევრად ეს ქართველი კაცი. ამის შემდეგ გავრცელდეს რუსეთის იმპერიაში ეს კონიაკი თქვენიცით სასომხეთში, კიზლარში, სხვაგან და სხვაგან სულ ქართული ხელი არის ეს სარაჯიშვილის ხელია. სარაჯიშვილმა განავრცო ეს ტექნოლოგიები და უცებ ქართველი კანონდებელი ღებულობს გადაწყვეტილებას რომ კონიაკი არ დაერქვას. რუსეთიდან ეგრევე მივიღეთ შეტყობინება. მე გრუზინსკი ბრენდი у вас не купим. ну ბრენდი თავისთავად თვისობრივად ნაკლები ხარისხის არის. მაგეთებიებ კონიაკს და უშვებ როგორც ბრენდს. ბრენდი ეს არის უდაბლესი ხარისხის სასმელი. რატო? ნარჩენებისგან. იმიტომ რომ შეიძლება ნარჩენებისაგან მიიღო სპირტი და ის დაუმატო საკონიაკე სპირტს, ანუ ღვინის დისტილატი. ანუ იულად გამოხვია ეს რა. მსგავსი, ანდა რო აიღო ჩვენ ჭაჭის არყის განმარტება. აი ხა მაგაზე მინდოდა მეკითხა საგანგებოდ, სანამ აქ მოვიდოდი გადავხედე თეატრს და გრაპა აქვს ესეთი კონია ისა არაყი იტალიელებს, ხო? და როგორც ვიცი, საოცარი პოპულარულია რა, 50 ევროს. ესე იგი, იტალიელები დაადგენენ ასეთ გზას, რომ დაიწყეს აი ყურძნის ჭაჭისაგან მიღებული არყის პოპულარიზაცია. ამ სასმელს ეწოდებოდა გრაპა იქ ადგილი არის ასეთი და იქიდან დაიწყო ეს ამბავი. შემდეგ იტალიელებმა ნახეს რომ თუ კი შენ აი ამ გრაპას მიიღებ არა მარტო ჭაჭისაგან, არამედ მთლიანად ყურძნის გადამუშავებით, ესე იგი დაადუღე ყურძენი თურდოზე, გადადენე და მიიღე გრაპა. ეს არის უმაღლესი ხარისხის სასმელი. ანუ განვითარდა ეს მიმართულება. შექმნეს სპეციალურად გრაპას ინსტიტუტი. მთავრობა რომ ნახა რომ სასმელი მიდის და არაფრით ჩამორჩება კონიაკს, წავიდნენ აი ამ მიმართულებით. ეხლა რას გვეუბნება ქართული კანონმდებლობა? აი ამ 22 შეცდომაში, რომელიც მე პარლამენტის კომიტეტში მოვახსენე, ვთქვი რომ არ არის სწორი ის განმარტება, რომელსაც თქვენ აძლევთ და მარტო ჭაჭისაგან მიიღეს არაყიო. გადაიღეთ ეს გამოცდილება, რაც იტალიელებს აქვს.
თუ დემოკრატიული გახადეთ ეგ სასმელი ამის ნაცვლად ესე იგი სოფლის მეურნეობის სამინისტროში იმ შენიშვნებზე დაყრდნობით გააკეთეს ახალი შესწორებები კანონში და დაემეორეს კიდევ უარესი მდგომარეობა რა მე უბრალოდ რა მიკვირს იცით ბატონო მე მიკვირს რომ საქართველოში ბაბადიე გადმოგზა ზარი ეთერში გისმენთ ყურადღებით გისმენთ ეთერში ხართ არა გაითიშა სამჯერ დიახ მოგწით რომ საქართველოში ჩვენ ესე იგი კვალიფიციური კადრები ვერ მოვიზიდეთ სამტრესში რა რატომ ამბობ ამას ხაზგასმით ჯერ ერთი გამწარებული იმით რომ საქართველო M5-ში აღმოჩნდა იმ საშინელ 5-ში უღატაკესი ქვეყნების და იმანო და ამანოს ლაპარაკით საქმე არ გამოვა ჩვენ უნდა ვთქვათ სამტრესის დღევანდელი ხელმძღვანელობა ვერ ერკვევა სიტუაციაში და უნდა მოიძიოს უფრო კვალიფიციური კადრები აგერ მე მაგალითს მოგიყვან ჩვენმა ამ ხაზმა კოლეგებმა რომ ნახეს გრაპას წარმატება იტალიაში გადმოიღეს ის ტექნოლოგია აგერ მე წამოგიღეთ დაარქვეს ვოდკა ვინოგრადная ჩაჩა აფხაზკაია აჩარა და შედიან რუსეთის ბაზარზე ამას გვერდში ვერ დაუდგება ჭაჭისაგან მიღებული ის არაყი რომელსაც ჩვენ კარნახობს ეს ვითომ კანონი ვაზისა და ღვინის შესახებ გვიგზავნა დაუშვათ გრაფის გამოშვებას ხო ვიგზავნა შეცო იგივე ტექნოლოგიის გადმოღებას საინტერესო რა არის მაბადით რა განმარტება აქ ამას აი რითი ასაბუთებენ რომ ეს არ შეიძლება აი რამე არის ისეთი რომ მხოლოდ უცოდინრობით რა მაგრამ გონიათ რომ ახან ჭაჭა ქვია ჭაჭისაგან უნდა მიიღო ისა და მეუბნები რომ ჭაჭას ღებულობენ ამ დასახელებით მთლიანი ყურძნის გადამუშავებითაც ხარისხი უკეთესია რატო იცით იმიტომ რომ ეს ტექნოლოგია ითვისებს კონიაკის ტექნოლოგიას ბოლო ერთი ცოტა უცნაური და არადელიკატური შეკითხვა თქვენ ახლა ამ ტიტულების პრობლემი კაცი ხართ როცა იქ ძალიან საკვანძო საკითხებზე მიდის საუბარი და უშუალოდ ღვინოზე თქვენ ღვინოზე მონოგრაფიაც කරდა არ გიწოვენ და თქვენი აზრი არ ინტერესებს საქმეც ამაშია მე ახლა ხარ გუშინ შევხვდი ცოტა შორის მე ახლა კიდევ დეტალს გავიშალე ჩემი მეგობარია უმარ კაჭარავა და კაი რაღაცა მომიყვა ბულგარეთში ჩავედი და მეუბნებით რომ თქვენი გამოცდილება გვინდა გავიზიაროთ და ამოვიღეთ თქვენი ციგნი და უთქვიათ კაცო თქვენ ჩვენთან ჩამოდიხართ აგერ გენიალური ციგნი გაქვს მეღვინეობაშიო ბატონო გზარ ბაღათურიას ავტორობით შემქმნელი ხო ახლა და ზარია კიდე ბატონო გზა დიახ გისმენთ მოგესალმებით. რა თქმა უნდა, ეს ხელისუფლება არ ისარგებლებს თქვენი გამოცდილებით, რა თქმა უნდა, დიდი მემკვიდრეობა დატოვებული საბჭოთა კავშირს. იმიტომ რომ მაგათთვის ეტალონი არის დასავლეთი და ამერიკა, რომელმაც მსოფლიო დაანგრია და თუნდაც ეკონომიურ საკითხებში რომ ჩაუღრმავდნენ, კარგად დავიწყებული ძველი გაიხსენონ. მიდიან დასავლეთში და იქ ეკითხებიან და ჩამოყავთ უთომ აქეთ პროფესიონალი ეკონომისტები თუ მე არ ვიცი თუნდაც იურისტები აი ეს დაოსებას იწვევს რა ისაც აი ასეთი მიდგომა და იმიტომ რომ უმხიფარი ხალხია ხელისუფლებაში მოსული შეიძლება ეროვნული სული აქვს მაგრამ ქვეყნის ეკონომიური განვითარების გზას არანაირად ვერ ახერხებენ რომ მიყვნენ და ეს არის დამანგრეველი ქვეყნისთვის გეთახმებით იმ ხუთეულშია რომელსაც ერთ გაქრობა უწერია ფაქტიურად აი ხუთეულშია საქართველოს შეცვლილი გასაგებია გვაბატიეთ რა ამდენი ძრო არა გვაქვს და დიდი მადლობა რომ გაგვიზიარეთ თქვენი შეხედულება დიახ բայց რაზო საუბრობთ ახლა ხედავთ საერთოდ ღვინის წარმოებაზე აი ახლა თქვენ ტერმინი დაამკვიდრეთ ესეთი ღვინის პური არა თქვენ ახლა ძალიან და საინტერესო მომენტია ახლა თქვენ გურული ხართ მე ნახევარი გურული ვარ და ტრაბახი გვიყვარს მაგრამ ტრაბახში არ ჩამომართვენ იმას რომ ვართ ბულგარეთში სამინისტროს დელეგაციაში ვარ და სამინისტროს იმასაც გეტყვით რომ იმის უფლება არ აქვს რომ მიდის საზღვარგარეთ მეცნიერი წაიყვანოს და დაადიან დასეირნოთ არა უფლება არ აქვს რა კოკალუ ჩვენ მოვლენების თანხებს ვერ მოგცემთო და არჩილ ფრანგიშვილმა თქვა მე გადავიხდი ფულს გავუშვი ბაღათურია ვარ ჩავედი ახლა პირველად საზღვარგარეთ საქართველოს დელეგაციის შემადგენლობაში და ერთ-ერთ ქარხანაში რომ მივედით ქარხნის დირექტორი ეკითხება მინისტრის მოადგილეს თქვენ აქ რატო ჩამოხვედით
ჩვენ რო ჩამოვედითო რომ გავიზიაროთო თქვენი გამოცდილება ეთეროვანი ზეთების წარმოების სფეროში. გადმოიღეს ეს ჩემი მონოგრაფია და ეუბნებიან თქვენ ამის ავტორი ყავთ საქართველოში და ჩვენთან ჩამოხვიდითო. ჩვენ აქ ვსწავლობთ. ხო, ეს ცოტა ისე მაგრამ მე იმის თქმა მინდა რომ ეხლა მაგალითად დანიშნეს სამტრესტის უფროსად ბავშვი რომელსაც არც ღვინის წარმოებაში არ აქვს რაიმე გამოცდილება არც ცოდნა არ აქვს იმიტომ რომ ცოდნა რო ქონდეს ან რაღაცა ხარისხი უნდა ქონდეს არც ერთი არც მეორე რა ნიშნით დანიშნეთ მეთქი და რა ნიშნით ამას საფრანგეთში კოლეჯი აქვს დამთავრებული მე მივუთხარე მე რა და გამახსენდა ერთი მომენტი ვარ ჰოლანდიაში მინიწვიეს იქ რომ ჩამოასხა აქედან საქართველოდან წასული ღვინოები. ხო და ხედავ რომ თავარი ინჟინერი ასხავს ესე იგი სპირტს რომელიც ამერიკიდან შემოდის კასრებში ყველა წესის დარღვევით და ვეუბნები ქარხნის მესაკუთრეს ეს შენ ქარხანას დაგიწვავს მეთქი რა მაგასო მითხრა საფრანგეთში არ დამთავრებული აგიხდა ყველაფერი კარგი წამოვედი ეს იყო აგვისტოს თვე იქ დაგროვდა სპირტის კონცენტრაცია ეთყობა შენობაში და ეს უნიკალური ქარხანა აფეთქდა რა 500 ტონა სპირტი იყო და დაიწვა აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობის მთელ ევროპაში მე გაზეთები მიჩვენეს ისეთი ხანძარი არ ყოფილა ბოლო საუკუნეში რა ისეთი საშინელი ხანძარი და შესანიშნავი ქარხანა სადაც ჩვენ ვაპირებდით ჩვენი წარმოებების აწყობას ყველაფერი ეს წყალში ჩაგვეყარა აი ეს შენი საფრანგეთში დამთავრებული კი არა შენ თუ ცოდნის მოპოვება გინდა დღეს ისეთი პირობებია ინტერნეტია ყველანაირ თეორიულ ცოდნას მიიღებ თუ ამას პრაქტიკაც დაერთო მე საფრანგეთში ბავშვების ეხლა ვასწავლე ტექნიკურ უნივერსიტეტში არ მჭირდება მე გაგზავნა უფრო მეცაც გეტყვით კიდე ზოგი საფრანგეთში დამთავრებული ისე ასწავლის ჩვენთან უმაღლეს სასწავლებლებში რომ დაცვას რო დავესწარი სათაურში 4 შეცდომა იყო, ესე იგი იმის იქ დისერტაცია, რა დისერტაცია იყო. ბარემ სიტყვა მოიტანა და იმასაც ვეტყვით, კაცო. აი ამ დამოუკიდებლობის პერიოდში საქართველოში 2000 მეცნიერებათა დოქტორი გამოგვესახა რა. მაშინ როდესაც საბჭოთა საქართველოში 500 დოქტორი იყო სულ მთლიანად, 6 წელიწადში 2000 გახდა. მიხვდნენ ამას და შეწყვეტეს სადოქტოროების დაცვა, მაგრამ მე უფრო უარესი წამოვიდა. ეგრეთ წოდებული აკადემიური დოქტორები. მინიჭება პირდაპირ. ეხლა ეს აკადემიური დოქტორები უკვე პროფესორებად არიან. იმარჯვებენ კონკურსებში პროფესორებად და უმახინჯებენ მომავალ თაობას, მომავალს. არა და მე რომ უკითხავ ლექციებს, ისეთი დაინტერესება აქვს ახალგაზრდებს, რომ მიიღონ ცოდნა, რომ გაგიხარდება. და ამიტომ დანაშაულია, როდესაც ამ ბავშვებს უმეცარ პროფესორებს დაუხვედრებ აუდიტორიაში. ბარნოზარ, აი თქვენ ატამი ახსენეთ, ეხლა მართლა სკოლაში რა გვაქვს, თქვენ რა ადრე ქონდა საუბარი ჩვენ და ატმისგან შეიძლება თურმე ფქვილის წარმოება რა, კვებით იღილებულება რომ. ეხლა რა ციტრუსებზე დაუშვათ ვისაუბროთ რომ. კი ბატონო, ესე იგი რაც შეეხება ატამს, ერთ-ერთმა ცნობილმა ქართველმა ბიზნესმენმა მთხოვა რომ წადი იტალიაში და მიყიდე ქარხანა რომ ამ ატმისაგან რამე ვაწარმოოთ და ჩავედი პარმაში შეუკვეთე პიურეს საწარმოებელი ქარხანა შემდეგ დავუკავშირდი ვთხოვე უპროფესორად აი იმ ბიზნესმენს რომელიც შემოდის გრუჟინსკი ვილიკი ვინაო და მე ვთხარი გამიგე ბაზრები მეთქი სად არის რომ ეს პიურე რო ვაწარმოოთ რომ მივაწოდოთ იქეთ მეთქი და ეხლა ხან შემომითვალა რომ მაგაზე უკეთესი იქნება თუ კი აწარმოებთ გაყინულ კუბიკებად დაჭრილ ატომს ამაზე განუსაზღვრელი მოთხოვნილებაა და ეხლა მუშაობთ იმაზე რომ ეს წარმოება ჩირი არ არის ეს წარმოიდგინეთ ატმის რბილობი კუბიკებად დაჭრილი და გაყინული. გაყინული ეს მიდის საკონდიტრო მრეწველობაში მთელ სოფლიოში. მხოლოდ რუსეთს ვერ აუხვალ რუსეთს. ისეთი მოთხოვნილება. ძალიან დიდი მოთხოვნილება და მამალი როგორ განვითარდა მე ეს? აი ახლა მუშაობის პროცესში ახლა შევუკვეთე მე ეს ხაზი, ღირებულება უნდა გამიგონ და მოწოდების პირობები. ატმისაგან შეგვიძლია ვაწარმოოთ
შენ ბატონი ხარ ალკოჰოლიანი სასმელი არ არის შესანიშნავი, მაგრამ ეს არის ურთულესი ტექნოლოგია, იმიტომ რომ ბევრი მეწარმე მოდის ჩემთან, თხოვეს, აი ნახე მე ვერაფერი ვერ მივიღე ამ ათმისაგან, ეგრე ადვილი არ არის, ათმისაგან მიიღო სასმელი, მაგრამ 30-40 евро ღირს ნახევარ ლიტრიანი ბოთლი, აი ამის. ეს მიმართულებაც უნდა განვიცადოთ. ბატონო, ორი კომპონენტია მოგახსენებათ, წარმოება და გასაღება. ხო, აი რომელში ვართ, ასე ვთქვათ, ჩამორჩენილებოთ ორიოში, როგორც ვთქვა რა. აი თქვენ ძალიან ეხლა თუ კი გაწარმოებთ არყის 10 მისგან არ აქვს, სიმცირ გასაღება შეიძლება. აი რა პერსპექტივაა ახლა. ამ დროს მე ისიც ვახსოვთ, თქვენ ძალიან 300 მილიონი ევროს ღირებულების ღვინის პროდუქტები შეიძლება. არა, 300 მილიონი მე გითხარით, აი რო აღშფოთდი, რომ ნახეს შესწორებები კანონში ვაზისა და ღვინის შესახებ, რომელიც ბარიერად დაედო ჭაჭის არყის კონკურენტუნარიანი პროდუქტის წარმოებას, მაშინ მე გითხარით, რომ თუკი ჩვენ ამ მიმართულებით წავალთ, ესე იგი გონივრულად პერსპექტივაში ჩვენ შეიძლება ჩავანაცვლოთ ქართული კონიაკი, რომელიც აგვიგრძალეს და ვაწარმოოთ ჭაჭა, ამას ვერავინ შეგვედავება. ჭაჭა ქართული სიტყვაა, ქართული პროდუქტია და ის უნდა ავიყვანოთ იმ დონეზე, რა დონეზეც თავის დროზე ავიყვანეთ კონიაკის წარმოება და პერსპექტივაში 300 მილიონი ევროს პერსპექტივა. მე ეს უთხარი სხვათაშორის ჩვენს ეხლა მინისტრი არის დანელია სხვათაშორის ძალიან მომეწონა ამ კაცის გამოსვლა აკადემიაში და იმედი მაქვს რომ ის მეცნიერებს გვერდში დაუდგება, კიდევაც განაცხადა მზადყოფნა. უნდა გითხრათ რომ ეხლა სამინისტროში გაიხსნა სამეცნიერო ცენტრი, სამეცნიერო ცენტრი, რომლის პერსპექტივა მე მესახება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუკი ცალკე განზე მდგარი სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა აკადემიის ინტეგრაციაც მოხდება სოფლის მეურნეობის სამინისტროში, როგორც დამოუკიდებელი თვითმართვადი ორგანიზაციისა. რატო? იმიტომ რომ კანონით განათლების შესახებ სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა აკადემია არის სახელმწიფო მრჩეველი. სხვა საქმეა რომ ბოლო ეს წლები არავინ არაფერს ეკითხებოდა, მაგრამ შედაგარგული ქონდა. დიახ, მაგრამ დღეს შეიმჩნევა უკვე სახელმწიფოს დაინტერესება აი ამ აკადემიით. ლობისტებიც გაგვიჩნდნენ პარლამენტში, ბატონი ტყემალაძის, ბატონი თოფაძის სახით, რომელთაც ესენი არის ეს ის ხალხია, რომელთაც პროდუქცია უწარმოებიათ, იციან საქმე, იციან და გული შესწავლათ ქვეყნის მომავალზე. ამიტომ აქცენტი გააკეთეს სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა აკადემიაზე, სადაც ჯერ კიდევ შემოგრჩა ეს კადრები. კარგია, თუკი ჩვენ შევქმნით სამეცნიერო ცენტრი სამინისტროში, მაგრამ ვინ უნდა უხელმძღვანელოს ამას? თქვენ იცით რომ მეცნიერი 1 და 2 წელიწადში არ იზრდება. 50 წლის ვიყავი, გავხდი, მიუხედავად იმისა, რომ წინა ეტაპები წარმატებით გავიარე ცხოვრებაში, რომ ჩემი ტექნოლოგია შექმნა, ჩემი იდეა დამბადებოდა რა. მეცნიერი ასე ადვილად არ იბადება ქვეყანაში. ამიტომ ვიძახი რომ კვების მრეწველობის ინსტიტუტი, რომელიც იყო მეცნიერული უზრუნველყოფის ცენტრი და სადაც ყველა წინაპირობა არსებობს დღეს რომ აღვადგინოთ ეს ვერჩი უნდა დაიყენოს სამინისტრო. თორე აკადემიური დოქტორები რომ მიიწვიო, შენ ან კიდე ის დოქტორები, რომლებიც დამოუკიდებელ საქართველოში გითხარით 2000 გაჩნდა, 0 იქნება პერსპექტივა რა, 0 გამოსავალზე. ძალიან ძლიერი გროვება. ეხლა მინდა გითხოთ, აი ხა რო იყოს დაუშვათ თქვენი გადასაწყვეტი, აი უპირატესობას რას მისცემთ? აი ღვინო გვაქვს დაუშვათ საზარბებელი, ხო? ჭაჭა გვაქვს იგივე საზარბებელი. იგივე შეგვიძლია ჩვენები გამოვუშვათ კომპოტები, ჯემები, რა ვიცი, უამრავი პროდუქცია, რომელიც დაამშვენებთ არა მარტო ქართულ სუფრას არამედ. აი რომელს მისცემთ უპირატესობას და რომელზე გაამახვილებთ ყურადღებას? აი ჩვენ ვიცით რომ პოლიტიკოსებმა დიდ შედეგს მიაღწიეს იმით, რომ გავიდნენ ევროპის ბაზარზე, ჩვენთვის ევროკავშირის ბაზრები გაიხსნა, მაგრამ რა პროდუქციით შევიდეთ ახლა ამაზეა საუბარი. კი, შემოდით ჩემს ბაზარზე, გეუბნებიან, მაგრამ შენ ვინმე დაგითმობს ევროპული ტიპის ღვინის ნიშას, ასე ვთქვათ, სეგმენტს. არავინ არა, ეს გაჯერებულია შენ რაღაცის ხარჯზე ალბათ, ფასის ხარჯზე ან არა, არანაირი ფასის ხარჯზე, ისინი ფასის ათამაშებენ, რომ შენ ვერ შეიტან პროდუქტს რა, რაც შეეხება ღვინოს.
ამას მე დავუბრუნდები, მაგრამ როდესაც ამაზე ვფიქრობდით ინსტიტუტში, მივედით ასე დასკვნამდე, რომ ჩვენთან არსებული შესანიშნავი ნედლეულის რესურსები უნდა გამოვიყენოთ ფუნქციონალური დანიშნულების კვების პროდუქტების საწარმოებლად. რა არის ეს პროდუქტები ახლა? ეს არის ყოველდღიური მოხმარების წვენები, პური და ასე შემდეგ, რომლებიც გამდიდრებულია ამა თუ იმ ნატურალური ბიოაქტიური ნივთიერებებით. ამ გზას დაადგა თავის დროზე იაპონია. 50% დღეს იაპონიაში წარმოებული პროდუქტებისა ეს არის ფუნქციონალური ჯანსაღი კვების პროდუქტები. და ამ გზით წავიდნენ ისეთი პატარა ქვეყნები, როგორც ჩვენა ვართ, ფინეთი, ესტონეთი. ფინეთს უკავია რუსეთში ფუნქციონალური დანიშნულების კვების პროდუქტების 67%. თუ წარმოიდგინეთ ამ გამყინვარებულ ქვეყანას ესტონეთში რო ვიყავ, მე ვფიქრე, ესენი როგორ უნდა ცხოვრობდნენ ჩემზე უკეთესად მეთქი რა. მაგრამ ცხოვრობენ. იმიტომ რომ მეცნიერება დგას წინ და მე მიყვება მთელი საზოგადოება მას. ფუნქციონალური დანიშნულების კვების პროდუქტებზე რო დავიწყეთ მუშაობა, ძალიან საინტერესო შედეგები მივიღეთ მთელ რიგ ნედლეულში, აი ორს მოგახსენებთ რა. ბატონო, მაბატიეთ ზარია და არა გქფლება. გისმენთ ყურადღებით. გამარჯობა ბატონო, ბატონო მუზარ, გამარჯობა. ერთი კითხვა მაქვს ბატონო მუზარ თქვენთან. რამდენად გამართლებული იყო სოფლის მეურნეობისა და კვების მრეწველობის სამინისტროს გაერთიანება? რამდენად გამართლებული იყო? ეს იყო ყოველად გაუმართლებელი, ყოველთვის წინ უნდა დააყენო კვების მრეწველობა და რატო? კვების მრეწველობა ის მრეწველობა, რომელიც ქმნის პროდუქციას, ეძებს მის ბაზარს და თუ კი ნახა ბაზარი, ის უბრუნდება სოფლის მეურნეობას და ის უყვეთავს მას დამიმზადე ყურძენი, დამიმზადე ატამი და სხვა. ისე კი არა რომ მოდი ახლა ჩვენ ბიუჯეტიდან გავიღოთ სახსრები ყურძნის დასამზადებლად, დაამზადეს ყურძენი და არავინ არ ღებულობს ამ ყურძენს. ნუ თუ ამის მიხედვაც ნელი იყო. კვების მრეწველობის საზღვარგარეთ ეს სამინისტროები იწოდება ასე food and agriculture. კვებისა და სოფლის მეურნეობის, იმიტომ რომ პირველად არის გადამუშავება, პირველად არის ის პროდუქტი, რომლის რეალიზაციას ამას რა თუნდა დიდი დაფიქრება და როგორც გითხარით, სოფლის მეურნეობის სამინისტროში ერთი სერიოზული ერთეულიც არ არის გადამამუშავებელი მრეწველობის. აწარმოებ ბატონო ეს ნედლეული, წვანილებს ვაწარმოებთ, აწარ მე ჩვენ ნედლეულის მიმწოდებელი ქარხანა გითხარით და გავიმეორებთ. ვერ გავხდებით, ამის ფუფუნების უფლება არ აქვს. მაგალითად ციტრუსები ერთი შავი წერტილი თუ გაუჩნდა, აგერ სანამ დატვირთავენ გებს, ის რომ რუსეთში ჩავა, გაშავებული არის ეს ნაკופი. არა ტრანსპორტაბელია. ერთი წიანი ვაშლი ყველაფერს აფუჭებს რა იმის. ეხლა ჩვენ აი ამ ციტრუსოვანთა ნაკופებიდან სხვათა შორის მივიღეთ ძალიან საინტერესო პროდუქტი. ისრაელში მანდარინისაგან მიიღეს ანტიკანცეროგენული საკვები დანამატი. 30 გრამი ღირს 50 евро. ეს უხდი პროფილაქტიკის საშუალებაც არის და ასე შემდეგ. ჩვენ უფრო რბილ რეჟიმში მივიღეთ იგივე პროდუქტი და ვაქციეთ ის ფუნქციონალურ კვების პროდუქტად, არა წამლად, არამედ სასმელად. აი ამ სასმელით მივიღეთ ლაბორატორიულ პირობებში მივიღეთ, გამოვცადეთ და ის პექტინი, დაბალმოლეკულური პექტინი უნდა იყოს შიგ, აქ უფრო მეტია ვინმე იმათ პრეპარატში. იმათი პრეპარატები მიღებული არის გამოშრობით. გაიგე, შრობის დროს პროდუქტი იკარგება ყველაფერი. ერთ რამესაც მოგახსენე. ყველაფერი არა ვერ დაგიძახეთ, რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი რჩება და აი მე გეტყვით ერთ საინტერესო მომენტს. რით ფასდება ხილი და კენკრა. იტყვია ვიტამინებით, იქ რო არის დაუშვათ ბიოაქტიური ნივთიერებები, ხასხლად ასე, მაგრამ საინტერესო რა არის, იცი? ხილში წყალი არის 80%, ნებისმიერ ხილში. და ეს წყალი არის თვითონ სამკურნალო. როდესაც შენ იღებ წვენს, მას გააშრობ და შემდეგ ონკანის წყალს დაამატებ, ის უკვე არ არის პროდუქტი, რომელსაც აქვს ის ღირებულება, რომელსაც შენ მიიღებ დაუშვათ ვაშლის მოხმარებისას ან სხვა. ამიტომ ჩვენ წავედით სხვა გზით. ისრაელი წავიდა შრობით, ჩვენ წავედით ნატიური პექტინის მიღებით. ისე ობიექტურად ვთქვა, ისრაელში ძულებით წავიდეთ, რომ ისე ჩვენ ადგილას იყო, ალბათ სხვა რამეს მოიფიქრეთ. არ ვიცი ხა, ჩვენს ადგილზე მე ვიცი, რომ რაც სოფლიო ბაზარს სჭირდება, ეს მე მთელი პასუხისმგებლობით შემიძლია განვაცხადო. ჩვენი ნედლეულიდან აქ ჩვენ შეგვიძლია ვაწარმოოთ და მას ის თავის ადგილს ნახავს სოფლიო ბაზარს. ოღონდ საჭირო არის ორგანიზებულობა. მეცნიერი უნდა დაფასდეს სახელმწიფოში.
მეცნიერს არ უნდა კონდეს 100 ლარი და არ დავასახელებ ეხლა თანამდებობებს 5000 ლარი. არაფერი არ გამოვა აქედან. მერწმუნეთ რა. გეგმებიც არ უნდა მივიღოთ. ყველაზე მთავარი მეცნიერება წინ არ დავაყენეთ. ჩვენ ვერ შეგვდით პროდუქციას და დოტაციაზე ხო არ ვიქნებით და თანამედროვე დონეზე უნდა იყოს ეს მეცნიერება, რომელიც გამოიგებს ახლა. მეორე ბედნიერება კიდე რა არის? მე რა ვიცი? ის არის რომ გენეტიკურად ქართველები ამას სტრაბახით არ ვამბობ რა. ის ხალხია, რომელსაც შეუძლია თანამედროვე ტექნოლოგიების შექმნას, აი კვების მრეწველობას ვიღებ. კვების მრეწველობას კაი თავი დავანებოთ. ეხლა ჩამოვიდა ბატონი ოთარ კვესიტაძე ავსტრიიდან და მითხრა სამეცნიერო ცენტრი არის ფიზიკის დარგში ეს ნაწილაკებს რო ერკვევა და 35 ქართველი ახალგაზრდა სწავლობს მუშაობს იქ არა. ნიჭიერი ხალხი. ასევე შვეიცარიაში. ესე იგი ამას გამოყენება უნდა. აი ჯემალ ხუბუ ამყავდა კარაჩურები მეცნიერი კაცი შვეიცარიაზე მეუბნება. ეს შესაძლებლობა ქართველი კაცის შესაძლებლობა უნდა ავამოქმედოთ. განცილულები არა ვარ ბაზარულ მაინც არა გვაქვს ბაზა გვაქვს ესე იგი აი კარგი ბუნებრივი მონაცემების ნიჭიერი ხალხი არაჩვეულებრივი გონება მახვილი გონება განვითარებული კარგად მოაზროვნე მაგრამ უნდა ორგანიზაცია გვაკლია ეს გვაკლია და მე მგონი ახლა იქეთკენ მიყავს ამ მთავრობას შეიძლება ეს უცებ არ ჩანს მაგრამ ცდილობა დიდია რომ ქვეყანა აი ამ კოლაფსიდან გამოიყვანონ რა ის რომ მეცნიერებს უფრო მიაქციეს ყურადღება ის რომ ცდილობენ სოფლის მეურნეობა რომელიც წინა მთავრობამ თქვენ იცით გამოაცხადა ეს არარენტაბელური დარგია მაშინ ვეკითხებოდი კი მაგრამ რა არის მაშინ რენტაბელური გითხარით კაცო თუ გადასარჩენია თვითონ გადარჩებაო ეს შეურაც მყოფელია მე როდესაც მეუბნებიან რომ ჩვენ ამდენი სანატორიუმი ამდენი ტურისტი ქართველი კაცი მომსახურე კაცი ვერ გახდება ხო ბუნებაში არ უწყობს გენეტიკაში არ უწევს ეს ამიტომ აქცენტის გაკეთება იმაზე რაზედაც აი მე არ მინდა ახლა პოლიტიკოსი არა ვარ წინა და უკანა მთავრობებზე საუბარი მაგრამ აი რაზედაც იყო საუბარი რომ ჩვენ ახლა ბათუმში ავაშენეთ ამდენი და ამდენი რა ქვია რა ქვია იმ შენობებს რა ვიცი მე ვინ არის იმ შენობებში რა შემოიტანა იმან ის ფული რო ჩაედოთ სოფლის მეურნეობის განვითარებაში შეექმნათ კონკურენტუნარიანი პროდუქცია ჩვენ ანგარის გასაწევი ძალა და ქვეყანა ვიქნებოდით დღეს სოფლიოში და ვართ ნოლის ნიშნულზე ამ მხრივ ვისინეძე უნდა ვიყოთ კაცო ვიღაცა რო ჩამოვა დაისვენებს და თუ კი იმას დასასვენებლად არ აქვს საქმე რუსეთში და არ ჩამოვიდა აქ რა არა მიმართულებას რადგან ხო ესეთი იყო თქვენ არ ახართ მწარმოებელი რაც გინდათ ჩვენ ჩამოგიტანთ ჩვენ დაუნგრელოთ თქვენ გაყიდეთ, იყიდეთ უბრალოდ ჩვენ ეს იყო. კი, იყიდეთ, მაგრამ რითი უნდა იყიდო? მე ეს მაგვირებდა ყოველთვის. რითი უნდა იყიდო? შენ თუ რამე არ აწარმოე. ერთი საქართველოსთან წასული მილიონერი გახდა ერთი. რა გვარის იყო ეს რაღაცა? პატიონკინი ასეთი რა. ხო და მითხრა თქვენ თუ რენტაბელური ქვეყანა არ გახდითო? რენტაბელური. თქვენ ან თურქეთის ან რუსეთის დანამატი დარჩებით და ამერიკა დაგივიწყებთო. რას ნიშნავს მეუთხარი ეს რენტაბელური? რას ნიშნავს და რომ აწარმოებ პროდუქციას, თუ კი გაყიდი და მოგებას მიიღებ, მაშინ ხარ რენტაბელური და თუ კი არაფერს არ აწარმოებ, იქნები დანამატი. ამიტომ დიბზიტაური. დიახ. მე მგონი მე ისეთ კიდე რა არის საინტერესო ის რასაც მე ვლაპარაკობ. მეთანხმება თითქმის ყველა, ვისაც კი ხვდები, ოდნავ მოაზროვნე ხალხზე ვაკის პარკში. დავდივარ და იქ ხვდები ყოფილ თანამდებობის პირებს, ისეთ ხალხს, რომელთაც ჭკუა მოეკითხებათ. ყველა ერთნაირად აზროვნებს, მაგრამ ქვეყანა სხვა გზით მიდიოდა და რა ვიცი ახლა შევხვევთ თუ არა ჩვენ ანუ თავდება სამწუხაროდ ჩვენი სასაუბრო დრო ძალიან აუ საუბარი ძალიან რა თქმა უნდა რა კიდე გვექნება რატომ მიდოდა იცით მე საუბრა მინდა რომ ქართველმა ხალხმა იცოდეს რომ არც კლათ ისე უიმედოდ არის საქმე ჩვენ გვაქვს ყველა პერსპექტივა საიმისოთ რომ საქართველოს იყოს განვითარებული ქვეყანა. მოდი ესე ჩამოყვებით, მეცნიერება უნდა ჩამოყვეთ, პარადისში ვაყენებენ ხო? ხოლო და ფლაგმა, დიახ. ხოლო და შეიძლება გავიდეთ მოწინავე პოზიციებზე.